ზედაგანთიაჩი მცხოვრები ალექსანდრე ფარტენაძის ოჯახი 2012 წელს მოხდარი მიწისძვრის შემდეგ საცხოვრებელი სახლის გარეშე დარჩა. 80 წლის მოხუცი უკვე 3 წელია ოჯახის წევრებთან ერთად ნაკირავებ ბინაში ცხოვრობს. მართალია ოჯახს ქირის თანხას ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგეობა უნესხაურებს, თუმცა როგორც დაზარალებული ამბობს, შესაძლოა მარტიდან მუნიციპალიტეტმა ეს დახმარება შეწყვიტოს. მიუხედავად იმისა, რომ გეოლოგიური დასკვნაც არსებობს და დაზარალებულმა ოჯახმა დახმარების პირობა არაერთხელ მიიღო, შედეგი ამდრომდე არ დამდგარა. მიწისძვრა მოხდა, მოვიდნენ ხმელა ქალაქიდან, გამგეობიდან. დაკვირდნენ აგიშენებთ. დაკვირდებიან დღესაც. უკვე მესამე წელია და არაფერი შედეგი არა. საბუთებიო, თბილისში აგაგზანელიო, ველოდებითო. იმათა იგინა. ანა ველოდებით იმედი გვაქვს. უნდა ჩამორიცხულიყო თანხა ან აშენება მთავრობის მიერ და ან თვითონ ფარდენაძის ოჯახი აშენებდა, მაგრამ დღემდე არის გაურკვეველ ვითარებაში ეს ადამიანი და დაპირება, რა თქმა უნდა, არსებობს. მოსაკითხავთ, როდესაც მივდივართ, გვეუბნებიან, ამ თვეში ჩამოირიცხება, ცოტა ხანში იქნება, უკვე დამტკიცებულია და ფაქტურად არაფერი არ კეთდება. დღეს ფარტენაძეების ოჯახში ხელვაჩაურის გამგებლის წარმომადგენელი იმყოფებოდა. ჯიმშარ ბერიძის განცხადებით, დაზარალებულთა დასახმარებლად საჭირო თანხა ადგილობრივ ბიუჯეტს არ გააჩნია. ცენტრალურიდან კი მისი გადმორიცხვა ჭიანურდება. შეწყვეტს თუ არა მარტის თვიდან მუნიციპალიტეტი ქირის თანხის გადახდას. გამგებლის წარმომადგენელს კითხვაზე პასუხი არ აქვს. ანთიაში დღეს მდგომარეობით ამ მდგომარეობაში არის 4 ოჯახი. სექტემბრის სტიქიაზე რაც იყო ეს მოსახლეობა დაზარალებული, იქ მოხდა იმის შესწავლა და იმათი თანხა უკვე როგორც ვიცი გადმორიცხულია და ამ დღეებში დაიწყებენ უკვე გამაგრებით სამუშაოების იმას და შემდეგი იქნება მიწისძვრის დაზარალებული ოჯახებზე დახმარება. ადგილობრივი მოსახლეობა არ უნდა იყოს დამოკიდებული ცენტრალური ხელისუფლების კეთილნებაზე და მათ დასახმარებლად მუნიციპალიტეტს რესურსი გააჩნია. აცხადებს უფლებადამცველი თამაზ ბაკურიძე, რომელიც დღეს დაზარალებულ ოჯახში იმყოფებოდა. განთიაჩი ფარტენაძის ოჯახი რომ დაზარალდა, ეს ყველა მიწის მაშინდელმა პრემიერმაც იცოდა და ეხლა ამ ოჯახზე დახმარება არ უნდა იყოს ნამდვილად დამოკიდებული თბილისში მჯდომი რომელიმე ჩინოვნიკზე და ეხლა 80 წლის უფროსია აქ რამდენადაც ვიცი ეხლა რამდენი წელი ელოდოს რომელიღაც ჩინოვნიკს როდის გაახსენდება ამ ოჯახზე დახმარების გაწევა ეს ყველაფერი უნდა მოიშალოს რა თქმა უნდა და ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს და ხელისუფლებას უნდა მიეცეს იმის შესაძლებლობას თვითონ განკარგოს ფინანსური რესურსები იმისთვის რომ ხალხს დაეხმარონ აჭარის მთავრობაში დღეს სატელევიზიო კომენტარი არ გააკეთეს, თუმცა პირად საუბარში აღნიშნეს, რომ ცენტრალური ხელისუფლება ფარტენაძეების დასახმარებლად თანხას მარტამდე გადმორიცხავს.